ერთი ეხა ერთი არა ვარ თქვენთან მამულიჭაბე ორი მე მეგონა დაგავიწყდი სააკაშვილი რაშობა ბიძინა რაშობა გადაცემა მიყავს ინგო გრიგოლიას გავიბიძე გავდი მარათონას იჩები ყოფილი ქმარიც ხო და მე ადგები ძინავს არა ამუთ ჩალი ვინიშვენებს ჩვენ ვართ ნანუკაცა ჩვენ ზედ გამსახურდეს დამხობის შედეგებს დღემდე ვიმკით. მე შევესწები ზედ გამსახურდიას დემნილობის შესახებ გავიგო ის რაც აქამდე არსად მოუყოლიათ. 4 შაბათი საღამოს 10 საათზე. 4 შაბათი მალე მოვა.